Chem cuavu brundebit batumshi gasamerta aktsias romelis zustat 19 saatze daiqeba batumshi kartuli otsnebis aktsiistvis mzadeba am droistvisas mimdinareobs ambanis koshkis mimdebare moedanze aktsiistvis tsenis montaji dilidan mimdinareobs tsenis montaji daakhlobit 16 saatistvis zasruldeba batumshi dilidan chem megoleba nodar chachua mushaobs reaktornike rogor chem datshi khedav ukve damontajebulia scena asebe damontajebulia dinamikebi anu qvelaperi mzadaris imistvis rom daiqos aktsia daakhlobit romel daiqos aktsia aktsia romelis dagegmilia daakhlobit 4 saatshi da ak ukve kartuli otsneba elodeba adamia რომლებიც დღეს ამ აქციაზე უნდა მოვიდნენ. Სწორედ ამ აქციაზე, როგორც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, დღეს ამ აქციაზე იქნება საკმაოდ ბევრი ადამიანი და მათი მთავარი მიზანი, ისევე როგორც სხვა აქციებზე, არის ის, რომ ამ აქციებმა და დღევანდელმა შეკრებებმა ჩაიაროს მშვიდობიან ვითარებაში და მოხდეს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიისა და ამ მრჩევლის მშვიდობიან გარემოში შეხვედრა. Მე შეგახსენებთ, რომ ეს არის პირველი შეხვედრა, პირველი აქცია, უკვე მას შემდეგ, რაც ოფიციალურად გამოცხადდა წინა საარჩევნო კამპანია. Dre ikneba sazeimo, dre ikneba kargi, ikneba khalkhravali aktsia, romelshets monatsileobas miigeben Aceris regionebidan chamosuli khardamcherebit savaraudot, sheizleba iqnen damsvenebebits, romlebits Tbilisidan arian chamosuli an sva khalakhebidan. Chven ukve vemzadebit, game davitsqet stenis damontajeba, ekha bolu samshaoebi tardeba da shedi saatistvis qoloferi mzat ikneba. Diahai, eu cu regulă sunt ghivimeori, dar regulă sunt ghit acția. Titlumis უკვე ტექნიკური სამუშაოები დასრულებულია, უფრო კონკრეტულად თუ როგორ მიდიოდა მოსამზადებელი სამუშაოები ჩვენ კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს ბატონ ირაკლი ჩიკოვანს გავესაუბრებით. მოგესალმებით ბატონ ირაკლი. Რო გითხრათ, როგორ მიდიოდა მოსამზადებელი სამუშაოები და ასევე არ შემიძლია არ შევეხო გუშინდელ ფაქტს, რომელიც აქვს საკმაოდ გახმაურებული, საკმაოდ ასე ვთქვათ, დიდი და მასშტაბური პირველში მოსამზადებელ სამუშაოებზე და შემდეგ. Როგორც ყოველთვის ჩვენ პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ჩვენ მოსამზადებელი სამუშაოები უკვე აჭარაში დავიწყეთ უკვე 10 დღეა. Ჩვენ ხვდებით ჩვენს თანამოქალაქე საჭარის ყველა რაიონში და მინდა გითხრათ, რომ მოლოდინი დღევანდელი შეხვედრის მიმართ არის ძალიან დადებითი და ძალიან კარგი და ძალიან დიდი. რაც შეეხება უშუალოდ ამ ტერიტორიას, ტერიტორიის მოწყობა ჩვენი შეხვედრისათვის ჩვენ დავიწყეთ გვიან ხამე, მას შემდეგ რაც ჰქონდა ნებართვა ამ ტერიტორიის აღების და პრაქტიკულად ყველა სამუშაო ამ ეტაპისთვის დასრულებულია. ჩვენ უკვე მზადავართ თითქმის მივიღოთ ჩვენი ყველა სტუმარი, რომელიც ჩამოვა ბათუმში, მოვა ჩვენს ღონისძიებაზე და იმეც ვიტოვებთ, რომ ნებულებიც ვართ, რომ ეს გონიზებები იქნება ხერხეული გაგრძელება იმ გონიზებებისა, რომელმა სტარტის ფილიში აიღო და დღეს ბრძანჭარაში. 1 2 3. და ხო არ შეგიძლიათ რომ გაგვიფილოთ წინასა როგორი იქნება სცენა? 1 2 3. სცენასთან დაკავშირებით ჩვენ 1 2 3 და აუცილებლად იქნება ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართვა და იქნება ის საპროგრამო ზავნილებები, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს თანამოქალაქეებს, მაგრამ რა თქმა უნდა იქნება გარკვეული გასხოვებებით, რომელიც ჩვენ 1 2 3 შეხვედრამდე ცulit ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი ჩიქოვანისაუბრო და პირდაპირ ერთში დღევანდელი დღე განსხვავებული იქნება ასევე იმითაც, რომ დღეს ბიძინა ივანიშვილი არ დაასახელეს მაჟორიტარ კანდიდატებს, რადგან ისინი აჭარაში უკვე დასახელებულები არიან და სწორედ თელიკვირის განმავლობაში მოსამზადებელ სამუშაოებსაც ატარებდნენ საინფორმაციო სამუშაოებს დღევანდელი აქციისთვის. დღეს ასევე, როგორც წინა აქციებზე, იქნება მსვლელობები, როგორც მაღალმთიანი აჭარიდან, ერთადერთ ხულოში, ვახევი ქედიდან, ასევე ხობულეთიდანაც. მაშასე აქცია დაახლოებით, აქციის დაწყებამდე 4 საათი, 4 საათზე ცოტა ნაკლები რჩება და ზუსტად 4 საათზე დაიწყება აქ ამბანის მოედანზე აქცია და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მიმართავს აქ შეკრებილ ადამიანებს. მადლობა ნოდარ ეს ნოდარ ჩაჩუა იყო ის ბათუმიდან საუბრობდა მოსამზადებელ სამუშაოებზე.